ახლა კი სტუდიაში სტუმრად 1000 მშობლის მარშის ერთ-ერთი ორგანიზატორი მარიამ თოფჩიშვილი გვერდდება. მოგესალმებით, მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი. ადგილობრივ დონეზე ზგორშიც გამართა 1000 მშობლის მარში, ისევე როგორც საქართველოს სხვა ქალაქებში. რომ გითხრათ, რა იყო მისი მთავარი მიზანი და რისი თქმა გსურდათ თქვენ საზოგადოებისთვის ამ აქციით? Პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. 1000 მშობლის მარში არის ასწლიანი საპროტესტო კამპანიის ნაწილი, რომელიც ქალთა მოძრაობამ დაიწყო და აპროტესტებს სექსუალურ ძალადობას. Იმ გახმაურებული შემთხვევების გამოძახილი არის ერთგვარად ეს 100 საპროტესტო დღე და მათ შორის 1000 მშობლის მარშიც, რომელიც სექსუალური ძალადობის, ბავშვებზე სექსუალური ძალადობის შესახებ ბოლო დროს ალბათ ყველა მოისმინა. Მარშის მთავარი მიზანიც იყო სწორედ ის, რომ გაგვეჟღერებინა ხუთი ძირითადი მოთხოვნა, რაც ქალთა მოძრაობამ შეიმუშავა, იმისთვის, რომ აღმოიფხვრას ის სისტემური პრობლემები, რაც სექსუალური ძალადობის გარშემო დღეს საქართველოში არსებობს. Და ეს მოთხოვნები შეეხება მათ შორის სექსუალური ძალადობის შესახებ კანონის ცვლილებას, სადაც თანხმობა უნდა გახდეს ამოსავალი წერტილი, ანუ დღეს ასე არ არის. ასევე ფორმალურ განათლებაში სკოლებში მათ შორის სექსუალური ძალადობის ამოცნობის და ზოგადად ძალადობის ამოცნობის და მასზე რეაგირების შესახებ ინფორმაციის შეტანას, ასევე ფსიქოლოგების და სოცმუშაკების რაოდენობის გაზრდას და ნინის საქმის პროკურორის პასუხისმგებლობის საკითხის დაყენებას სქობულეთში მომხდარ შემთხვევას შეეხება. Და როგორ ფიქრობთ თქვენ, რამდენად შედეგიანი ამ მსგავსი აქტივობები და საზოგადოების ცნობიერებაზე როდესაც ვსაუბრობთ, ამ მხრივ როგორ გვაქვს საქმე, რამდენად არიან ინფორმირებული ისინი და რამდენად აღწევს ამ ადამიანებამდე თქვენი ეს სიტყვა მსგავსი აქციებით, რასაც თქვენ აკეთებთ? ეს პრობლემები კარგად გუჩვენებს, მე მგონი, რომ სისტემურ პრობლემასთან ერთად საზოგადოებაშიც არის პრობლემა, იმიტომ რომ ყველა საქმის შემთხვევაში, რომელიც ბოლო დროს გახმაურდა, მათ შორის გორშიც, ხო, ჩვენ ვნახეთ, რომ გარშემომყოფებმა იცოდნენ ძალადობის შესახებ, თუმცა მათაც თქვა საკმარისი რეაგირება არ მოაყოლეს ამ ფაქტებს. ასე რომ საზოგადოების ცნობიერებაზე მუშაობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და სისტემური მიდგომა ჭირდება ამ კუთხითაც. ანუ არა მხოლოდ რაღაც საკანონმდებლო დონეზე გვჭირდება ცვლილებები, არამედ უნდა ვიმუშაოთ ჩვეულებრივ ადამიანებთანაც ყველა ქალაქში. დღეს 8 მარტია, მოდი მხოლოდ არასრულწლოვნებზეც არა, ზოგადად ქალთა მიმართ შესახებაც მინდა ვისაუბროთ. ქალთა ორგანიზაციების წარმომადგენლები, ქალთა უფლებამოსილები საუბრობენ იმის შესახებ, რომ პანდემიის პირობებში მნიშვნელოვნად არის გახშირებული ქალთა მიმართ ძალადობის შემთხვევები. რამდენად უწავე პრობლემასთან გვაქვს სამხრივ საქმე, როდესაც ქალთა მიმართ ძალადობაზე ვსაუბრობთ პანდემიის ფონზე? Pandemiis fonze zogadat soplioshi sheitsvala es tvkat mdgomareoba khalis uplebebtan dakavshirebit, anu bevrad meti gamotsovis tinashe dadgnen khalebi, rogorc ojakhshi zaladoba, anu faktobrad isini lockdownis pirobebshi aghmochten gamoketilebi mozaladebtan ertad, aseve ekonomikuri problemebi, imtoro bevrma khalma matchoris momsakhurebis sferoshi khalebi uqnan zirtad dasakmebuli da dakarges samushao adgilebi, rats mat ekonomikur ragats gradobaze tsaisakha, da samedicino sferoshits matchoris საქართველოშიც და მსოფლიოში დიდი ნაწილი სწორედ ქალები არიან დასაქმებულები და წნეხი მოვიდა ერთგვარი მათზე, რა თქვა, განსაკუთრებულ პირობებში უწევდათ მუშაობა და ასე შემდეგ, მათ შორის კოვიდი დაავადებული, ანუ კოვიდით ავადდებოდნენ, რადგან მედდები, სანიტრები არიან ძირითადად ჰოსპიტლებში ქალები. მათ შორის ოჯახში ძალადობას რაც შეეხება, საქართველოშიც არის სტატისტიკა გაზრდილი, ანუ მიმართვიანობა არის გაზრდილი, თუმცა რამდენიმე ასეულით, რაც თქვა, მსოფლიო სტატისტიკას ცდება ერთგვარად, იმიტომ რომ მაგალითად ევროპის ზოგიერთ ქვეყანაში 20-30%-ით გაიზარდა ოჯახში ძალადობის რიცხვი და საქართველოში ეს ზრდა რამდენიმე ასეული იყო. ამას უფლებამოსილები ძირითადად იმით ხსნიან, რომ ერთგვარი ისეთი გარემო იყო შექმნილი, სადაც სამართალდამცავი სტრუქტურებისადმი, თითქოს, ანუ სამართალდამცავი სტრუქტურები უფრო მნიშვნელოვანი საქმით იყვნენ დაკავებული, აი კოვიდის რეგულაციები, მათ შორის 112-ეც იყო, ხო, გარკვეული დროით შეზღუდული წვდომა, რომ მოქალაქეები ვერ უკავშირდებოდნენ და ამ ფაქტორებმა გავლენა მოახდინა ქალებზე იმ კუთხით, რომ მათ თითქოს მათთვის ვთქვათ, უფრო მეტი დაბრკოლება შეიქმნა იმისთვის, რომ თუნდაც მიემართათ ოჯახში ძალადობის შემთხვევაში მართლდამცავი ორგანოებისთვის. ამ მხრივ მსგავსი შემთხვევების, მსგავსი ფაქტების პრევენცია რა შეიძლება იყოს, აი თქვენი შეფასებით, რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას იმისათვის, რომ მსგავსი სურათი აღარ ქონდეს ჩვენ ქვეყანაში, რაც ახლა გვაქვს? კი ბატონო, ალბათ ეს სერვისი უნდა გახდეს უფრო ხელმისაწვდომი, კიდევ უფრო მეტად, იმიტომ რომ დღეს ვიცით, ხო, რომ ანუ თქვა, ოჯახში ძალადობაზე რეაგირების ერთ-ერთი გზა არის და ერთ ყველაზე ძირითადი, ეს არის 112-ში დარეკვა, მაშინ როცა ბევრ ქალს არ აქვს ამის შესაძლებლობა, შეიძლება ბევრ ქალს უბრალოდ შეზღუდულ
დაკავებული კონდეს თუმა მოწყობილობებზე ტელეფონზე და ასე შემდეგ. ან ბევრმა ქალმა არ იცოდეს სად უნდა დარეკოს და ასევე არ იცოდეს დარეკვის შემდეგ რა პროცედურის გავლა მოუწევს, რომ არსებობს სახელმწიფო თავშესაფარი, სადაც 9 თვემდე შეუძლია დარჩენა, რომ არსებობს სერვისები, ფსიქოლოგის, იურისტის უფასო მომსახურება და ალბათ ქალები ამიტომაც იკავებენ ხოლმე ხშირად თავს და თქვათ ითმენენ ძალადობას, რაც რა თქმა უნდა არ არის წორი და ყველა ქალმა, რომელიც არის ძალადობის მსხვერპლი, უნდა ისაუბროს ამაზე და მიიღოს შესაბამისი დახმარება. Madlaba gadatsema shis stumrobistvis da imisatvis rom chems kitkhobs pakhs ughobde meki maqurobas shevakhsnebrom chveni gadatsemis stumari Mariam Topchishvili iqo.